ოლივის მოთხოვნის შემდეგ საქართველოს მთავრობამ ღია მართველობის ეროვნული გეგმა დაამტკიცა. საქართველოს მთავრობამ 4 წლის შემდეგ პირველად დაამტკიცა ღია მართველობის ეროვნული სამოქმედო გეგმა. უკანასკნელი ასეთი სტრატეგია 2018-2019 წლებს მოიცავდა. მას შემდეგ ეროვნული სტრატეგიები არ გამოქვეყნებულა, რისთვისაც საქართველომ ოჯიპის კრიტიკა დაიმსახურა. ღია მართველობის პარტნიორობა ოჯიპი არის გლობალური ქსელი, რომლის მიზანიც მსოფლიოს ქვეყნებში ინფორმაციის საჯაროობისა და ღია მართველობის ხელშეწყობაა. ორგანიზაციამ 2023 წლის თებერვალში საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციას მიმართა წერილით, რადგანაც საქართველომ არ დაიცვა ოჯიპის პროცესი სამოქმედო გეგმის ორი ციკლის პერიოდში და არ წარადგინა 2021-23 და 22-24 წლების სამოქმედო გეგმები. აღნიშნულ წერილში ოჯიპის აღმასრულებელი დირექტორი სიდნეი პრადანი აცხადებდა, რომ საქართველომ 2022 წელს დაარღვია ვადები, რაც საქართველოს ოჯიპიში მონაწილეობის საკითხს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებდა. ღია მართველობის ეროვნულ სტრატეგიაში საუბარია ისეთ სისტემებზე და პროცესებზე, რომელსაც საქართველოს მთავრობა ამჟამად აქვეყნებს, მათ შორის არის საჯარო მოხელეთა ქონებრივი დეკლარაციების გამჭვირვალობის სისტემა. რას მოიცავს სტრატეგია, რამდენად მნიშვნელოვანია მისი შესრულება? IDFI-ის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი კლიაშვილია ჩვენი სტუმარი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. მოგილოცავთ 14-მდე, როგორ წესი გრძელდება ხოლმე მილოცები, შობა ახალ წელს, და ვისაუბროთ გამჭვირვალობაზე და მნიშვნელობაზე აი ამ პროცესის თავად. და ამ სტრატეგიის დამტკიცება ერთია, თუმცა მისი იმპლემენტაცია მეორე. მოგესალმებით, ბექა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მეც გულით გილოცავთ შობის და ახალი წლის დღესასწაულებს და გისურვებთ, რომ ეს წელი 2024 წელი ყოფილიყოს თქვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის წარმატებული და ბევრი კარგი სიახლე ქონოდეს ამ წელიწად. მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მართლაც მნიშვნელოვანი საკითხი წამოჭერით ღია მართლობის პარტნიორობა, რადგანაც საქართველო წლების წინ იყო ერთ-ერთი მოწინავე ღია მართლობის პარტნიორობის ფარგლებში. 2018 წელს იყო თავმჯდომარე ქვეყანაც კი ამ საკმაოდ დიდი გაერთიანების, საკმაოდ დიდი და ძლიერი სახელმწიფოების, რომლებიც კარგი და ღია მართლობის პრაქტიკას უზიარებენ აი ამ ქსელის ფარგლებში ერთმანეთს, და თბილისში გაიმართა წლიური შეხვედრაც კი, რომელმაც 3000-ზე მეტ მონაწილეს, მათ შორის სამთავრობო დელეგაციებს, პარლამენტის, სამოქალაქო სექტორის ექსპერტების თუ აკადემიის წარმომადგენლებს უმასპინძლა. მაგრამ მას შემდგომ საკმაოდ დიდი რეგრესი გვაქვს ამ თვალსაზრისით და თქვენ კარგი მიმოხილვა გააკეთეთ, თუ რა პრობლემის წინაშე იდგა ჩვენი ქვეყანა, რომ არ დამტკიცებულიყო სამოქმედო გეგმა პრაქტიკულად აი ამ ქსელში წევრობა საქართველოს შეუჩერდებოდა, რომ არ კონფერენციიდან, რომელიც იყო დადასტურებას, თქვათ, იმ პროგრესის, რომელიც ჰქონდა საქართველოს, მივედით იქამდე, რომ შესაძლოა წევრობა შეჩერებულიყო ოჯიპის. წევრობა შეჩერებულიყო. აქ ხოლმე სტრატეგიაზე ხომ არ არის? თუ მეზობელი სტრატეგიაზე იყო საუბარი. საერთო ფონი იყო. ზოგადად სამოქმედო გეგმა ყოველ ორ წელიწადში ერთხელ მტკიცდება, ანუ შესრულების შემდგომ იწყება ორწლიანი გეგმის შემუშავების პროცესი და დამტკიცების პროცესი, მაგრამ COVID-დან მოყოლებული საქართველოს ეს COVID პანდემიის პერიოდიდან მოყოლებული საქართველოს ახალი სამოქმედო გეგმა არ წარუდგენია, და ეს იყო ის პრობლემა, რაზეც თქვენი საუბრეთ, ანუ საქართველოს მთავრობა მიიღო წერილი ღია მართლობის პარტნიორობის აღმასრულებელი დირექტორისგან, რომ თუ არ მოხდებოდა წლის ბოლომდე, ანუ გასული წლის ბოლომდე სამოქმედო გეგმის დამტკიცება, საქართველოს შეუჩერდებოდა მოქმედი სტატუსი ღია მართლობის პარტნიორობის ფარგლებში. სულ ცოტა ხნის წინ, ერთი წლის წინ, საქართველო ჯერ კიდევ იყო მართველი კომიტეტის წევრი, მაგრამ როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი ეს სამოქმედო გეგმა, მიუხედავად იმისა, რომ 2021 წლიდან ჩვენ ამ საკითხზე ვმუშაობდით, საქართველოს მთავრობასთან არსებობს ფორუმი, რომელშიც სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები მონაწილეობენ, და ეს სამოქმედო გეგმა მუშავდება ზუსტადაც ერთობლივად. ამის ასე ვთქვათ დამკიცება ამ გეგმის პოლიტიკური ნაჭირდებოდა თუ რაღაც ვთქვათ COVID პანდემია და მთავრობამ რამდენიმე მიზეზი წარადგინა, როდესაც სამოქმედო გეგმა არ დაამტკიცა. პირველი იყო COVID პანდემია, შემდგომ არჩევნები, შემდგომ ამ ევროპის წევრი კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესში აპლიკაციის შევსება და ასე შემდეგ. ანუ მიზეზები არ გამოელიათ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ
სამოქმედო გეგმის პირველადი ვერსია არსებობდა, ჩვენ ერთად შევიმუშავეთ, წარუდგინეთ რეკომენდაციები, რომლებიც უმეტესილად არ იქნა გათვალისწინებული მთავრობის მიერ და ზუსტადაც რომ ეს იყო პრობლემა, რაზეც ჩვენ დაუპირისპირდით მთავრობის ადმინისტრაციას, რომელიც არის სამდივნო ღია მართველობისა საქართველოში და ანუ ვითხოვდით იმ ნიშნულოვანი ვალდებულებების აღებას მთავრობის მხრიდან, რომელიც რეკომენდაციების სახით ჰქონდა წარდგენილი. საბოლოო ჯამში ჩვენ დავთანხმდით იმ ვერსიაზე, რომელიც ჰქონდა მთავრობას, გულისხმობ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, რადგანაც საქართველოს არ შეჩერებოდა აქტიური სტატუსი ღია მართლობის პარტნიორობაში, რადგანაც ეს პრობლემა იქნებოდა. დიახ, 29 დეკემბერს საქართველოს მთავრობამ დადგენილები დაამტკიცა ეს სამოქმედო გეგმა, ანუ ჩვენ დავეთანხმეთ, ხარი დაუჭირეთ იმ ვალდებულებებს, რომელიც ჰქონდა საქართველოს მთავრობას. ჯამში სრულყოფილი არ არის, მაგრამ ასე ვთქვათ, ფორს მაჟორიდან გამომდინარე, ეს ის არის, რაც მიბიღეთ. დიახ, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ის სამოქმედო გეგმა არის, რომელიც მთავრობამ წარმოადგინა, ჩვენ უსიტყვო დავეთანხმეთ, ანუ უკვე აქ ვაჭრობის საკითხი აზრი აღარ ჰქონდა, იმიტომ რომ ვადა გაზდიოდა და ანუ უკვე პრობლემის წინაშე ვიდექიდან. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველო იყოს ღია მართლობის პარტნიორობის წევრი ქვეყანა და აქტიური წევრი და ამის ფარგლებში ჩვენ ჰქონდეს საშუალება, რომ იქ რაღაც საკითხები ყოველ შემთხვევაში დავძრათ და განვახორციელებინოთ ჩვენს ხელისუფლებას. საკმაოდ წარმატებული იყო ზოგადად ეს პროცესი, იმიტომ რომ 2013 წლიდან საქართველო მონაწილეობს და პრაქტიკულად კარგი და ღია მართლობის მიმართულებით ეს იქნება კორუფციასთან ბრძოლა, მოქალაქეთა ჩართულობა, ინფორმაციის ღიაობა და ხელმისაწვდომი თუ სხვა რაღაცეები. პრაქტიკულად ეს ყველაფერი ღია მართლობის პარტნიორობის სამოქმედო გეგმების ფარგლებში შევამუშავებდა. არა მარტო ხელისუფლებას, არამედ პარლამენტსაც, მათ შორის პარლამენტში ცალკე მიმდინარეობს ეს პროცესი და დღეის მდგომარეობით გვაქვს 10 ვალდებულება, ნაკლებად ისეთი ამბიციური ვალდებულებები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნაწილობრივ, საკმაოდ მცირედად ეს ვალდებულებები ჩვენი რეკომენდაციებიდან იქნა აღებული. ვარ ჩამოთვალოთ, აი აქ შესული ვალდებულებები და მთავრობის ხდომის შესახებ ინფორმაციის პრაქტიკული ხელმისაწვდომის ზრუნველყოფა რეფერალური მომსახურების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში კომისიის მიერ გადაწყვეტილებები, ასე მთავრობის საერზერო ფონდიდან გაწეული ხარჯების გამჭვირვალობა. აი რა ნაწილში გვაქვს ასე ვთქვათ პრობლემები და კიდევ ერთი კითხვა, პროგრესს ამ სტრატეგიის შესრულებას და პროგრესს OGP ამოწმებს? დიახ, ანუ OGP-ს აქვს ესეთი მექანიზმი, რასაც ქვია პერიოდული, ანუ შესრულების პროცესში და შემდგომ ამ გაანალიზება და ანგარიშის გამოქვეყნება, თუ როგორ შესრულდა და რამდენად სრულყოფილად შესრულდა სამოქმედო. ჩვენ ხარ ინფორმაციის წყარო მათ შორის, ხო, ერთ-ერთი? ერთ-ერთი კი, ანუ ხდება ყველა სტეიკჰოლდერთან, ანუ ყველა მონაწილე მხარესთან ამ ინტერვიუების საფუძველზე და ასევე გამოქვეყნებული ანგარიშების საფუძველზე ანალიზი და ანგარიშის გამოქვეყნება და მიწოდება შესაბამისი მხარეებისთვის. ასე რომ ამ პროგრესს აფასებს, შეიძლება იყოს ეს დამოუკიდებელი აქტორი, რომელიც OGP-სგან დამოუკიდებლად აკეთებს, მაგალითად რომელიმე ორგანიზაცია, მაგრამ ასევე უშუალოდ ღია მართლობის პარტნიორობას ამ პროცესს აფასებს. რაც შეეხება ვალდებულებს, ახლა პროაქტიულად ინფორმაციის გამოქვეყნება ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო, ჯერ კიდევ 2014 წელს, და ესეც ღია მართლობის პარტნიორობის ფარგლებში იქნა შესრულებული. ამის გაფართოება აიღო ვალდებულებად ჩვენმა მთავრობამ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. განკარგულებებზე ახლა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ეს მოიცავს ამასაც. განკარგულება ეს არის იმ დადგენილების ფარგლებში 2013 წელს აღებული ვალდებულება, მამაგრამ ამის გაფართოება ხდება იდეაში და ზუსტადაც რომ უფრო მეტი ინფორმაცია უნდა გამოქვეყნდეს, მათ შორის სხვადასხვა საკითხება, ესე იგი სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების შესახებ, თუ ენერგეტიკული პროექტების შესახებ, თუ სხვა ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, მათ შორის თავრობის ხდომის ფარგლებში მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ, მაგრამ დიახ, ეს საკითხები აიღო ვალდებულებად, რომ თავრობამ პროაქტიულად უნდა გამოაქვეყნოს, მაგრამ ჯერ კიდევ თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, პრობლემად რჩება ადრინდელი ვალდებულება, რაც დღეის მდგომარეობით მათ აგვდა არასრულებენ. ეს არის თავრობის განკარგულებების გამოქვეყნება, რომელიც ისედაც ვალდებულებად აქვთ და 2020 წლიდან ეს არ ქვეყნდება, მიუხედავად იმისა, რომ თავრობის ადმინისტრაციის უფროსი სულ გპირდება, რომ ამას შეასრულებენ. საკმაოდ დიდი ჩავარდნა არის 2020 წლიდან, შეიძლებოდა რაღაც პერიოდის ეტაპობრივად გამოქვეყნება, მაგრამ მიმდინარესი პროაქტიულად, მაგრამ ამასაც არასრულებენ. Ну, в любом случае,
გეგმის ფარგლებში ეს ვალდებულება იქნა აღებული, რაც ძალიან კარგია. მნიშვნელოვანი არის ასევე ღია მონაცემების აქტის მიღება, ანუ იმ მონაცემების გამოქვეყნება, ანუ ისეთი ფორმატით, რომელსაც კომპიუტერი დაამუშავებს და უფრო მარტივად შესაძლებელი იქნება სხვადასხვა ანალიზის გაკეთება, სხვადასხვა მონაცემთა ბაზებზე და ინფორმაციაზე, ანუ ეს ღია მართლობის პარტნიორობის ფარგლებში შეიმუშავა ადრე ჩვენმა ხელისუფლებამ და მართალია არ სრულდებოდა და ამიტომაც ალბათ ამის უფრო გაძლიერება აიღო ვალდებულებაში. მაგალითად, განკარგულებების ნაწილში მათი არ გამოქვეყნება და ამ ვალდებულების არ შესრულება, ერთი ვალდებულება არ შესრულება თქო ოჯიპისთან აღებულის და მეორე გამჭრელობა ზრუნველყოფა ხო საზოგადოებისთვის, იგივე ჟურნალისტებისთვის მნიშვნელოვანია რომ განკარგულებები იყოს ხელმისაწვდომი, იგივე IDFI-ისთვის და მსგავსი ორგანიზაციებისთვის, ხო მიზეზია სათქო ამის რა შეიძლება იყოს? მიზეზი არაფერი, მიზეზი არის ის რომ განკარგულებების ფარგლებში ძალიან ბევრი პრობლემური საკითხი შეიძლება წარმოიშვას, რომელზეც შეიძლება საზოგადოებას კონდეს რეაგირება. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ქონების განკარგვა, სახელმწიფო ქონების განკარგვა. პირდაპირ დამალვა ამ ინფორმაციის, ეს არის? ანუ ეს არის დროებითი დამალვა, იმიტომ რომ ვერ დაიმალება, ეს არის ოფიციალური აქტები, რომელიც ადრე თუ გვიან მაინც გახდება ხელმისაწვდომი. დღეს ხვალ თუ ზეგ ამ ინფორმაციაზე ჩვენ წვდომა გვექნება. უბრალოდ ეს შეიძლება უკავშირდებოდეს არჩევნების პერიოდს, ვიდრე 5 წლის შემდეგ იქნება. ანუ მათ ეშინიათ, მე ჩემი ვარაუდია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ ინფორმაციაზე წვდომა არ გვაქვს. ჩვენ ვითხოვთ სასამართლო წესით მოვითხოვეთ და რაღაც პერიოდზე ქონდა აღებული და სასამართლომ ეს არ დაგვიკმაყოფილა, იმიტომ რომ რესურსი არ გააჩნიაო ხელისუფლებასო, მაგრამ შეუძლიათ მათ თავისუფლად პერიოდულად აქვეყნონ რაღაც ეტაპობრივად ეს ინფორმაცია. მაგრამ აქ შეიძლება იყოს ვიღაც პიროვნებაზე, ან ორგანიზაციაზე, ან კიდევ კერძო კომპანიაზე სხვადასხვა შეღავათის გაწევის შესახებ და მთავრობის გადაწყვეტილებები, ან კიდევ სიმბოლურ ფასად, ან ჩუქება სხვადასხვა ქონების და ეს არ უნდა ან შეიძლება იყოს რაღაც კორუფციული ან ინტერესის ფარგლებში მიღებული გადაწყვეტილებები ჩვენი მთავრობის და ან შეიძლება ამან გამოიწვიოს საზოგადოების უკმაყოფილება. და არ უნდათ ეს შეიძლება უკავშირდებოდეს არჩევნებს, შეიძლება უკავშირდებოდეს რომელიმე თანამდებობის პირის რეიტინგს და ასე შემდეგ. ამიტომ მათ მარტივად გადაწყვიტეს, რომ არ გვაქვს რესურსი და არ ვაქვეყნებთ ამ ინფორმაციას. ანუ თუ ეს შეიძლება უკავშირდებოდეს მათ შორის არჩევნებსაც და უკავშირდება არჩევნებსაც, 2024-ში მოლოდინი გაქვთ, რომ განკარგულების ნაწილში ამ შეიძლება. ყოველ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ ვალდებულება აქვს დაპირება მივიღეთ და იმედია და დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ ამ დაპირებას მაინც შეასრულებს ჩვენი ხელისუფლება. არაფერი ხო პრინციპში განკარგულებას მიიღებს. უბრალოდ ეხლა ღია მართლობაზე საერთოდ საუბარი ზედმეტი არის. ჩვენ საუბრობთ რაღაც კონკრეტულ ვალდებულებებზე, მაგრამ მთავარი ეს არის მთავრობის საქმიანობის გამჭვირვალობა. როდესაც ღია მართლობაზე საუბრობ და ისეთ ვალდებულებებზე, როგორიც არის მაგალითად, არ ვიცი, ვებგვერდების და მობილური აპლიკაციების ხელმისაწვდომობა და ერთიანი ბაზის შექმნა, ან კიდე მოპოვებითი მრეწველობის გამჭვირვალობის ინიციატივის შესახებ რაღაც კვლევის ჩატარება. ეს ვალდებულებებია, მაგრამ როდესაც მთავრობა თავის საქმიანობის გამჭვირვალობას არ უზრუნველყოფს, ეს ყველაფერი ვერძე უნდა გადაიდოს. ჩვენ ინიციატივა გავაკეთეთ ღია მართლობის პარტნიორობის სამდივნოსთან, გლობალურ სამდივნოსთან, რომ საქართველოს მთავრობასთან იშუამდგომლოს, რომ მთავრობის განკარგულებები, რომელიც მათ ვალდებულებად აქვთ აღებული, ეს უზრუნველყონ და ასევე ჟურნალისტების და სამოქალაქო აქტივისტების დევნა შეწყდეს და მათი დისკრედიტაცია. ეს არის ორი მოთხოვნა, რომელიც ეგრეთ წოდებული სწრაფი რეაგირების მექანიზმი აქვს ღია მართლობის პარტნიორობას, რომელშიც შემდგომ უკვე ანუ ამას განიხილავენ როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ღია მართლობის პარტნიორობის სამეთვალყურეო საბჭოში, ისევე სხვა წევრი სახელმწიფოების წარმომადგენლები და შემდგომ უკვე ოფიციალურ წერილს უგზავნიან ჩვენს მთავრობას, რომ ეს ყველაფერი იქნას უზრუნველყოფილი. აი ამას დავთანხმდით ჩვენ, როდესაც უპირობოდ გავყევით იმ სამოქმედო გეგმაზე, რომელიც ნამდვილად არაამბიციურია და ნამდვილად არ შეესაბამება იმ საქართველოს სტანდარტს, რომელიც ჰქონდა აქამდე, იმიტომ რომ უზრუნველყოფილი იყოს ის გამჭვირვალობის სტანდარტი, რომელიც ჩვენ კანონმდებლობაში გვიდევს და მთავრობის დადგენილებით არის უზრუნველყოფილი. ეს არის მთავრობის განკარგულებების გამოქვეყნება და ჟურნალისტების დევნის შეწყვეტა,
იმ საქმეების დროულად დასრულება, რომელიც მიმდინარე არის და სამოქალაქო სექტორის დისკრედიტაციის შეწყვეტა. ეს თუ ეს არ გაკეთდება, მაშინ არანაირ ღია მართლობაზე საუბარი არ შეიძლება. ეს მცირედი რაღაც ვალდებულებები, ეს არის მხოლოდ ფორმალურად ამ ზოგადად მონაწილეობის ფორმალური შესრულება და არა შინაარსობრივი და არა ის რეფორმები, რომელიც ჩვენ ქონდა. მაგალითად ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნა ისეთი ძლიერი ფუნქციით, როგორიც არის საგამოძიებო ფუნქცია, მაგრამ ესეც ევროკავშირის რეკომენდაციების შედეგად შეიქმნა მხოლოდ, ან კიდევ ინფორმაციის თავისუფლების ახალი კანონის მიღება, რომელიც წლებია მათ ვალდებულებად ჰქონდათ სხვადასხვა სამოქმედო გეგმების ფარგლებში, მათ შორის ღია მართლობის პარტნიორობის ფარგლებში და არ შეასრულეს და ახლაც, როდესაც ჩვენ რეკომენდაცია გაუწიეთ, არ აიღეს ვალდებულებად, მაგრამ აიღეს რაღაც მცირედი ვალდებულებები, მაგრამ როგორც გითხარით, ჩვენ დავეთანხმეთ, იმიტომ რომ ქონოდა საშუალება, რომ გავაგრძელოთ ამ რეფორმების ადვოკატირება და საქართველოს ჰქონდეს აქტიური სტატუსი. კი ბატონო. 2024 წელზეც მინდა გითხოთ ზოგადად თქვენი საქმიანობის მიმართულებითაც, ნუ ერთის მხრივ საარჩევნო წელს შევედით, მეორეს რო კანდიდატის სტატუსი გვაქვს და ფიქრობ რომ არჩევნებამდეც, წინასაარჩევნო პერიოდშიც და არჩევნებამდეც, ასე ვთქვათ, დაკვირვება უფრო მძაფრი იქნება ევროკავშირის მხრიდან. პროცესში რას აფრთხებს ხედავთ თქვენ 2024-ში და რა რეკომენდაციები გაქვთ მთავრობის და ზოგადად პოლიტიკური სპექტრის მისამართი და თქვენ რა ტიპის სამუშაოს, ასე ვთქვათ, ჩაატარებთ 2024-ში? საკმაოდ რთული წელი იქნება, მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ახლა საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას არ აქვს ისე მყარად თავისი პოზიციები და რეიტინგის თვალსაზრისით ისეთი მყარი არ არის და არჩევნების შედეგებიც არაპროგნოზირებადი არის მათთვის, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა შეიქმნება ამ ერთი წლის განმავლობაში წინასაარჩევნოთ. პრობლემები შეექმნებათ განსაკუთრებით იმ ორგანიზაციებს, რომლებიც ეწევიან საარჩევნო პროცესის მონიტორინგს, რადგანაც ისინი არიან ძირითად ფოკუსში ამ თვალსაზრისით და თუ თქვენ დააკვირდებით დისკრედიტაციის კამპანიას, რომელიც ჩვენს ხელისუფლებას აქვს სამოქალაქო სექტორის მიმართ, ზუსტადაც რომ ტარგეტირებულად აი ეს ორგანიზაციები არიან ამოღებული მიზანში. ზოგადად დიდი მნიშვნელობა ენიჭება თვითონ სტატუსის შემდგომ ნაბიჯებს და ეს ჩვენ ძალიან ხელს გვიწყობს იმისთვის, რომ ადვოკატირება გაუკეთოთ ღია კარგი მართლობის მიმართულებით და ზოგადად გაჯანსაღება აი დემოკრატიული პროცესების და ინსტიტუტების, რომელშიც პრობლემები გვაქვს, ეს იქნება სასამართლო ხელისუფლება თუ სხვა, თუ საარჩევნო გარემო. ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული მხარდაჭერა საერთაშორისო წნეხის მხრივ, იმიტომ რომ არის რეკომენდაციები, ეს არის იმ გზაზე, რასაც ევროპაში უნდა გამოიყენოთ. ეს ჩვენს, დიახ, ეს უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ ამავდროულად ამ ყველაფერს ძალიან ხელშეუშლის თვითონ წინასაარჩევნო პერიოდი, რადგანაც ძირითადი ფოკუსი იქნება არჩევნებზე, არჩევნებში გამარჯვებაზე და აქ ჩვენ ველოდებით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას არასათანადოდ და უკანონოდ თუ სხვა, რასაც ქვია, ხმების მოსყიდვის და ხმების მოპოვების არაკანონიერად მოპოვების საშუალებების გამოცდელობებს. ამიტომაც საერთაშორისო მონიტორინგი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ადგილობრივი მონიტორინგი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და თავისთავად ეხლა საფრთხე იმისა, რომ ჩვენ ამ ხრივ შეგვეშალოს ხელი და მაქსიმალურად მოხდეს დისკრედიტაცია ორგანიზაციების იქნება მაღალი. მაგრამ ეხლა ჩვენ აქტიურად მუშაობთ ჟურნალისტებთან, ჩვენ გვაქვს არაერთი პროექტი, რომელიც მხარს უჭერს ჟურნალისტებისთვის ინფორმაციის მოთხოვნა საჯარო უწყებებიდან თუ სხვა მხრივ მათთვის შექმნილი პრობლემების მხრივ დახმარებას. ეს არის ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი ნიშა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ კლასიკური გაგები მონიტორინგის ორგანიზაცია, რომელიც არჩევნებს აკვირდება, მაგრამ ისევე როგორც ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების თვალსაზრისით, ასევე ჟურნალისტების მხარდაჭერის თუ ნებისმიერი ორგანიზაციის, ეს იქნება სასამართლო დავა თუ ასე შემდეგ, ანუ ჩვენ ამ ხრივ დაკვირვებას აუცილებლად გავწევთ საარჩევნო პერიოდში. ვაკვირდებით 2024-ს, მოგვიწევს სამი მიმართულებით, რა თქმა უნდა, მუშაობა. მადლობა გიორგი სტუმრობისთვის, წარმატებულ წელს გისურვებთ. მადლობა სტუმრობისთვის, თქვენი დროისთვის. გიორგი კლდიაშვილი იყო ჩვენთან ერთად, რომელიც IDFI-ის აღმასრულებელი დირექტორია.